Ага, Чаба. Эсэт мингамэ бэбэ чэм чэсэгант баклопэни 25 миллиграммиан. Тэгэр гамэцэрэ баклопэни 25 миллиграммиан. Баклопэни 25 мгиан. Рамдэни. Ам вичи ра чэлэгэн мэти албат. Чави дрэши рамдэ джосэмс. Этхэ. Гони орджорсос. Деда чэм. 180 ави давцэро 13-ит. Карге. Эхофа ра. Да чэрэс мэдан имэсэли шэлэва мэорэч гамэцэрат. კი, მაგრამ მე სხვა ფუცელზე. კი, დიახ. ანუ ორი ხო, აბა რა უეცია. ეს ახლა თავის კოდი აქვს, ეს ახლა სხვადასხვა კოდებია. ნიმესილი ხვნილებში. დიახ. 60 პაკეტი ბევრი ხო არ იქნება? არა, საკმარისია. იყოს 20 თუ. უნდა საწესოა დამეწება. ერთი პაკეტი ერთხელ საჭიროების შემთხვევაში. გვარი გიგაური. იმედია რამდენი გიგაურია ქალაქში ხალხო. მართლა? სუ გიგაურები მაწერინე მე მათ ერთიც მათ ფემი რამდენი გიგაური ყოველ დღე გიგაური 1 2 3 რო შემდეს არ შეიძლება გიგაური თეონა 24 წლის 2000 ეს იგი 20 0 2 არის 03 თებერვალი კი ბატონო და იქ ხობებია ჩემის თამარცი კლაური აქ თამარცი კლაური დიახ ის კლაური 31 წლის 31 წლის 2015 0203 თებერვალი. ლარი გადაიცადე და მოჩა. მაგეთ. იგი გენაცვალე. ძალიან დიდი მადლობა.